tu განვიხილავთ სიმარტივისთვის თანაბარაჩქარებულ მოძრაობას, anu მოძრაობას, როცა სხეულის სიჩქარე დროის ტოლ შუალედებში ერთნაირი სიდიდით იცვლება, დავწმუნდებით, რომ აჩქარების ვექტორის მიმართულება გამომდინარე მოცემული ფორმულიდან თანამიმართულია სიჩქარის ცვლილების v minus v0 ვექტორისა. Აი ეს არის სიჩქარის ცვლილების ვექტორი. Anu ვექტორის საბოლოო მნიშვნელობას გამოკლებული ვექტორის საწყისი მნიშვნელობა. Აქ იჩენს თავს განსხვავება წინა შემთხვევისგან, როცა მოძრაობა იყო თანაბარი. Აჩქარების ვექტორის მიმართულება დამოკიდებული აღარაა ერთ ცალკე აღებული სიჩქარის ვექტორის მიმართულებაზე, არამედ მომდევნო სიჩქარის ვექტორისა და საწყისი სიჩქარის ვექტორის სხვაობაზე. ვექტორთა სხვაობა კი, როგორც ვიცით, კვლავ ვექტორს წარმოადგენს. შესაბამისად, აჩქარების გეგმილის გასაგებად საჭიროა სიჩქარის ვექტორის ცვლილების გეგმილი vx minus v0x, anu აღნიშნით ეგრეთ წოდებულ დელტა vx, უნდა შევაფარდოთ იმ დროის სკალარზე, რომლის განმავლობაშიც მიმდინარეობდა სიჩქარის ცვლილების პროცესი. გაუგებრობის თავიდან ასაცილებლად დავწმუნდეთ, რომ აჩქარების გეგმილი ax არის დადებითი, როცა სიჩქარის მომდევნო ვექტორის გეგმილი vx რიცხობრივად აღემატება საწყისი ვექტორის გეგმილს v0x. ხოლო შესაბამისად, აჩქარების გეგმილი არის უარყოფითი, თუ სიჩქარის მომდევნო ვექტორის გეგმილი ნაკლებია საწყისი სიჩქარის ვექტორის გეგმილზე. ხოლო რაც შეეხება კინემატიკის ამოცანებში დასმულ საკითხს აჩქარების საბოლოო რიცხობრივი განსაზღვრებისთვის, იგი წარმოადგენს მოდულს აჩქარებისას და ყოველთვის დადებითია. გვახსოვდეს, რომ აჩქარების გაგება გულისხმობს მისი, როგორც ვექტორის მიმართულების ჩვენებას და მერე კი მხოლოდ ამის შემდეგ მისი მოდულის განსაზღვრას. ეს უკანასკნელი ყოველთვის დადებითი სიდიდეა. უარყოფითი აჩქარება, ანუ აჩქარების უარყოფითი მნიშვნელობა ბუნებაში არ არსებობს. მეტად მნიშვნელოვანია დავიმახსოვროთ ქრესტომათიული სიზუსტით, რომ უარყოფითი აჩქარება თუნდაც დამუხრუჭებისას და უარყოფითი სიჩქარე მითუმეტეს არ არსებობს. უარყოფითი შეიძლება იყოს მხოლოდ მათი გეგმილი, მათი ვექტორული ბუნებიდან გამომდინარე. ვექტორის გეგმილი კი მეტყველებს მხოლოდ ვექტორისა და მაგეგმილებელი ღერძის ურთიერთ ორიენტაციაზე. აქ მაგალითად მოყვავს ძალიან გავრცელებული შეცდომები, მაგალითად უხეში შეცდომაა იმის დაწერა, რომ ას, ანუ აჩქარების როგორც მოდულის მნიშვნელობა, ანუ პასუხში ჩასაწერი სიდიდე იყოს მაგალითად მინუს 1.5 მეტრ წამ კვადრატი, ან კიდევ სიჩქარის მნიშვნელობა იყოს მინუს 7 მეტრ წამის ტოლი, რა მიმართულებითაც არ უნდა მოძრაობდეს სხეული. შესაძლებელია უარყოფითი მნიშვნელობები გაჩნდეს აი ამ შემთხვევაში, როდესაც ლაპარაკი არის აჩქარების გეგმილზე და სიჩქარის გეგმილზე. მაშასე თუ დავინახავთ ჩანაწერს, რომ აჩქარების x გეგმილი, ანუ გეგმილი x ღერძზე არის მინუს 1.5 მეტრ წამ კვადრატი, ან კიდევ სიჩქარის გეგმილი x ღერძზე არის მინუს 7 მეტრ წამის ტოლი, ეს ჩანაწერი წარმოადგენს ჭეშმარიტებას. სამწუხაროდ, საკითხის გამარტივება მიფუჭეჩების მიზნით მსგავსი უხეში შეცდომები მრავლად გვხვდება ზოგ სახელმძღვანელო კრებულებში.
უმეტეს შემთხვევებში ნეფსი თუნებლიეთ დაშვებული შეცდომები დაკავშირებულია დამუხრუჭების პროცესის განხილვასთან. Absolutorat arakorektulat khandakhan shemuakt shenelebis rogorts fizikuri sididis tsneba arada damukhrucheba kholod imit aris akhsanishnavi rom sichkaris momdevno v vektori upro moklia vidre venol vektori ugatsraot am ukheshi terministvis shesabamisat სიჩქარის x გეგმილის ანუ მომდევნო ვექტორის გეგმილის მნიშვნელობა ნაკლებია წინა მნიშვნელობაზე გაცრავოთ და აჩქარების გეგმილი არის უარყოფითი ხედავთ ამ აღნიშნული ფორმულებიდან, რომ როდესაც სიჩქარის მომდევნო მნიშვნელობის გეგმილი ნაკლებია წინა მნიშვნელობის გეგმილზე, აჩქარების გეგმილი არის უარყოფითი. შესაბამისად, გადაადგილების გეგმილის განსაზღვრელ ცნობილ ფორმულაში, ნება მომეცით დაუბრუნდე ერთ-ერთ წინა სლაიდზე და წარმოგიდგინოთ ეს ფორმულა. Ხედავთ რომ გადაადგილების გეგმილის განსაზღვრისთვის საჭიროა სიჩქარის გეგმილის მომდევნო მნიშვნელობის კვადრატს გამოვაკლოთ წინა მნიშვნელობის ანუ საწყის სიჩქარის გეგმილის კვადრატი და შევაფარდოთ გაორკეცებულ აჩქარების გეგმილთან აქ უკვე ყველაფერი წესრიგშია თვით დამუხრუჭების შემთხვევაშიც კი როდესაც უარყოფითი სიდიდე შეფარდებულია უარყოფით სიდიდესთან და შედეგად გადაადგილების გეგმილი არის დადებითი. ეს კი მართლაც ასე უნდა იყოს, ვინაიდან დამუხრუჭების შემთხვევაშიც კი თუ სხეული მოძრაობს x ღერძის მიმართულებით, გადაადგილების გეგმილი უნდა იყოს დადებითი. აღნიშნული მსჯელობა ძალაშია ეგრეთ წოდებული ასწრაფების შემთხვევაშიც. ანუ x ღერძის გასწვრივ მოძრაობისას, როდესაც სიჩქარის გეგმილი მატულობს, შესაბამისად სიჩქარის მოდული რომ მატულობს, vx-ი რომ მეტია v0x-ზე, ესე იგი შესაბამისად vx-ის კვადრატის მნიშვნელობა რომ მეტია v0x კვადრატის მნიშვნელობაზე, ანუ როდესაც აღნიშნული სხვაობა არის დადებითი და თვით აჩქარებაც შესაბამისად არის დადებითი, გადაადგილების გეგმილი მიიღება დადებითი სიდიდეების შეფარდების შედეგად და იგი რასაკვირველია იქნება დადებითი. მაშასე აუცილებელია დავიმახსოვროთ, რომ დამუხრუჭება და ასწრაფება მხოლოდ რიგითი ტერმინებია და არა ფიზიკური სიდიდეები. ფიზიკური სიდიდეა მხოლოდ ა ვექტორი, რომელთაც შენელება ასწრაფება ტოლუფლებიანად ხასიათდება. შენელებული მოძრაობის განხილვისასაც კი აჩქარების სიდიდის საბოლოო პასუხად დადებითი რიცხვი ჩაიწერება. უარყოფითი შეიძლება იყოს მხოლოდ აჩქარების ax გეგმილი. დავიმახსოვროთ, რომ დამუხრუჭება და ასწრაფება ფიზიკის ანუ მისი დარგის კინემატიკის თვალსაზრისით ტოლუფლებიანი პროცესებია და ამ დროს ყოველთვის აჩქარების მოდული, როგორც მოდული, უნდა იყოს დადებითი. დიდი მადლობა ყურადღებისთვის.